Rašetekebi aჩვენეს მასწავლებელთა სასერტიფიკაციო გამოცდებში კერძო სკოლის პედაგოგებმა. გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი მაია მიმინოშვილი ტევესამთან აცხადებს, რომ ამ ეტაპზე გამოცდების საბოლოო შედეგები ცნობილი არ არის. თუმცა მისი ვარაუდით საჯარო და კერძო სკოლების მასწავლებლების შედეგები ერთმანეთისგან მნიშვნელოვნად არ უნდა განსხვავდებოდეს. მიმინოშვილის თქმით, ხშირ შემთხვევაში კერძო სკოლებში არსებული გადასახადი არ შეესაბამება სწავლების დონეს, რისი მიზეზიც უმეტესად პედაგოგების დაბალი პროფესიონალიზმია. გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი სასერტიფიკაციო გამოცდებში პედაგოგების მიერ ნაჩვენები დაბალი მაჩვენებლების შესახებაც საუბრობს და აცხადებს, რომ დაბალი შედეგები კომპლექსური მიზეზებითაა განპირობებული. Კონკრეტულ დისციპლინაში პედაგოგთა 96% ვერ ახერხებს ბარიერის გადალახვას. Ალბათ აქ საუბარი ზედმეტია, ბუნებრივია, ძალიან წუხარ ესეთი შედეგები, რო გვაქვს. Არსად პრეცედენტი არცერთ ქვეყანაში არ არის. Მოახერხოს პედაგოგმა საკუთარი კვალიფიკაციის ამაღლება სათანადო და ეფექტურად, თუ მნიშვნელოვანი ხელშეწყობა არ აქვს სახელმწიფოს მხრიდან. Kerzo skolebis წარმომადგენლები კი აცხადებენ, რომ სერტიფიცირებული პედაგოგები უკვე ჰყავთ და მიმდინარე წელს პედაგოგების ახალი ნაკადი გავიდა გამოცდებზე. ინფორმაციისთვის, კერძო სკოლა მერცხალში წლიური გადასახადი 2500 ლარია, ლიდერში 2000 ლარი, ხოლო სკოლა ლიცეუმ საუნჯეში სწავლის საფასური 2000-დან 2500 ლარამდე მერყეობს.